რუსეთმა ოკუპირებულ აფხაზეთს 141 მილიონი რუბლის დახმარება შეუჩერა. ოკუპირებულ სოხუმში ამბობენ, რომ ხარჯების ანაზღაურებას ამ თვეში შეძლებენ, თუმცა მომავალში ეს გაუჭირდებათ. რუსეთი კი აფხაზეთს იმ ვალდებულებებს ახსენებს, რომლებიც პუტინმა ეგრეთ წოდებულ პრეზიდენტთან 2020 წელს გააფორმა. აფხაზეთის ლეგიტიმურ უმაღლეს საბჭოს წევრი ვახტანგ ყოლბაია მიჩნევს, რომ რუსეთი აფხაზეთს აშანტაჟებს, თუმცა გამორიცხავს, რომ ამ ფონზე ახლა აფხაზები თბილისისკენ შემობრუნდებიან. ექსპერტების ნაწილი ელის, რომ აფხაზები რუსეთთან გარკვეულ დათმობებზე წავლენ. გიგა ბენია გვერდდება თემის დეტალებით. გიგა, რა განცხადებები მოვისმინეთ დღის განმავლობაში? ინუ უკვე მეოთხე დღეა ოკუპირებულ აფხაზეთში რუსეთის მხრიდან დაწესებულ სანქციებზე საუბრობენ. ცოტა ხნის წინ ცნობილი გახდა, რომ ოკუპანტმა ქვეყანამ აფხაზეთს 141 მილიონი რუბლის, ანუ 1.6 მილიონ დოლარის დახმარება შეუჭირა. ეგრეთ წოდებულ ფინანსთა მინისტრის განცხადებით, დაფინანსების შესახებ შეთანხმება შეჩერებულია აფხაზური მხარის მიერ აფხაზეთის კანონმდებლობის რუსეთის ფედერაციის კანონმდებლობასთან ჰარმონიზაციის პირობების შეუსრულებლობის გამო. ვლადიმერ დელბა ამბობს, რომ ეგრეთ წოდებული ბიუჯეტი ამ თვეში ხარჯების განსხვავება შეძლებს, მაგრამ მომავალში ეს გაჭირდება. როგორც მედიაში წერენ, წლის ბოლომდე აფხაზეთ 700 მილიონი რუბლის განსხვავება მოუწევს. ექსპერტების ნაწილს მიაჩნია, რომ აფხაზეთ შემდეგ თვეებში ეკონომიკურად გაუჭირდება, თუმცა ფიქრობენ, რომ ეგრეთ წოდებული სანქცია დროებითია. როგორც პაატა ზაქარიაშვილი ვარაუდობს, აფხაზები გარკვეულ დათმობებზე წავლენ და ის ვერ ხედავს იმ ნიშნებს, რომ ამ პირობებშიც კი აფხაზებმა კურსი თბილისისგან შეცვალონ. ამ პროგრამის ცალკეულ პუნქტებს შესრულების ვადა 2024 წლის 1 აგვისტომდე ჰქონდა. იმის გამო, რომ აფხაზურმა მხარემ პირობები არ შეასრულა, რუსეთმა 141 მილიონი რუბლის ფინანსური დახმარება დროებით შეწყვიტა. აფხაზეთის ბიუჯეტი ამ თვეში ხარჯების ანაზღაურებას შეძლებს, მაგრამ მომავალში ეს გართულდება. დიდი იმედი მაქვს, რომ სიტუაცია შეიცვლება. აფხაზური მხარე მაინც მიიღებს გადაწყვეტილებას ამ საკითხების გადასაჭრელად და დროულად მივიღებთ რუსეთის ფინანსურ დახმარებას. ეს შანტაჟი არის, იმიტომ რომ არჩევნები მოდის აფხაზეთში მარტში, დეფაქტო პრეზიდენტის არჩევნები იქნება და აშკარა წინა საარჩევნო კამპანიის ნაწილია რუსეთმა ვერ მიაღწია აფხაზეთიდან მიიღო დათმობები, რაც აფხაზეთმა აფხაზეთი შეპირდა წლების განმავლობაში. არჩევნების წინ რუსეთი ცდილობს, რომ შანტაჟის გზით აიძულოს აფხაზეთის ხელისუფლება, რომ რაღაც ნაბიჯები გადადგას ამ პირობების შესასრულებლად. ველოდებით თუ არა, რომ აფხაზეთში ეკონომიკური მდგომარეობა გაუარესდება? კი, ველოდები ამას ნამდვილად და ამის გამო მოხდება დათმობები. ცოტა ხნის წინ გავრცელდა ლავროვის განცხადება. რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრმა რუსულ მედიასთან თქვა, რომ დახმარების შეჩერება ურთიერთობების გამწოვებას არნიშნავს. მისი თქმით, ეს ვალდებულებების ბალანსის შენარჩუნებას ეხება და აფხაზეთმა კარგად იცის, რომ ვალდებულებები არ შეასრულა. რუსეთსა და ოკუპირებულ აფხაზეთ შორის ურთიერთობების გაფუჭებაზე თავად სოხუმშიც საუბრობენ, რაც თბილისში ქართულ ოცნებას წინა საარჩევნო კამპანიაზეც ბოლო პერიოდში საკმაოდ აისახა. მართველი გუნდი ახლა უფრო ხშირად ახსენებს მოულოდნელად ტერიტორიული მთლიანობის აღდგენას შესაძლებლობას და ამისთვის საკონსტიტუციო უმრავლესობის საჭიროებას. ქართულ-აფხაზური დიალოგი უახლოეს მომავალში დაწყებაზე საუბრობს აფხაზეთის უმაღლესი საბჭოს თავმჯდომარე ჯემალ გამახარიაც. მისი თქმით, აფხაზების მხრიდან პირველ ეტაპზე არა შემოერთებაზე საუბარი, არამედ ჰუმანიტარულ, ეკონომიკურ, კულტურულ და სხვა ურთიერთობებზე იქნება. საწინააღმდეგო მოსაზრება აქვს აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის უმაღლესი საბჭოს წევრ ვახტანგ ყოლბაიას, რომელიც ფიქრობს, რომ დაფინანსების შეჩერება რუსეთის მხრიდან შანტაჟია, თუმცა ეს აფხაზ ეს თბილისისკენ მობრუნებას არ გამოიწვევს და საბოლოოდ აფხაზების მხრიდან გარკვეულ დათმობებზე წასვლა მოხდება. რუსეთი კი აფხაზეთისგან ეგრეთ წოდებული აგენტებისა და აპარტამენტების კანონების მიღებას, ბიჭვინთის აგარაკების გადაცემასა და სასამართლო სისტემის ჰარმონიზებას მოითხოვს, რითაც ეგრეთ წოდებული აფხაზეთის სასამართლო ფაქტობრივად უქმდება. ვახტანგ ყოლბაია ფიქრობს, რომ აფხაზები გარკვეულ დათმობებზე წავლენ, თუნდაც მაგალითად აგენტების კანონის მიღებით. რა თქმა უნდა შანტაჟია, რა თქმა უნდა დაძალება იქნება, რა თქმა უნდა იქნება ისე, რომ მაქსიმალურად შეესდება რუსეთი ეს კანონები, ეს თქვა მიმართულები თავის სასარგებლოდ გადაწყვეტა. დარწმუნებულია, რომ 90% ამას მიაღწევენ. აფხაზეთი იმას ეს გადაწყვეტება თქვენი აზრით, რომ აფხაზები ახლა ადგებიან და ჩვენკენ მობრუნდებიან, ხომ? არა, მე ამას გამოვრიცხავ, რატომ ახლა აფხაზების
თუ აგვიდები თქვენ რეაქციას ამასთან დაკავშირებით, ის ეგრეთ წოდებული ოპოზიცია, რომელიც ეწინააღმდეგება ჟანიას ადანაშაულებს, არა იმაში თუ რატომ უთმობს, არამედ ცუდად უთმობს და არ არის თქვათ უფრო მეტი ლაბილური, უფრო მეტი მოქტილი რუსეთთან ურთიერთობაში. გარდა დახმარებების შეჩერებისა, მოსალოდნელია, რომ რუსეთი ოკუპირებულ აფხაზეს ელექტროენერგიას უფასოდ აღარ მიაწვდის. ცოტა ხნის წინ ასევე ცნობილი გახდა, რომ შესაძლოა უახლოეს მომავალში ერთმანეთს რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრი სერგეი ლავროვი და ოკუპირებული აფხაზეთის ეგრეთ წოდებული საგარეო საქმეთა მინისტრი სერგეი შამბა ერთმანეთს შეხვდნენ. მადლობა გიგა ბენია, საუბრობდა პირდაპირ ეთერში.